Ataskra samoda samzeliya da khonis nagrebshi tamashob. Oda samzeli vidio ra. Tamashob telavsh. Vazlebden 5 manes dghes. 5 manes akhla kayvash gazi erjemadre. Ola mere ora vazang me ordi una qofili qan ho. Da ontari tamashi gin 0-0 da movdivart. Movdivart khshia telivuns. Tan iseti periodia ro gunshi aris gardamovali momenti. Ახალგაზრდები მომდივართ და ვეტერანები მიდიან. მოუახლოვდით წევას. წევას ეს საბოთიტანი. ვარა? ცოტა შეხუნდებს რა. და ჩვენი ნეგარი არის, იყო დუდარი სანოზე ასეთი. დუდარი სანაძე როა მაშინ კალათბურთში. მამა გიორგი. ეს სანაძე წერია, სანოზე წერია და ის სანაძე. არადავილია რა ავტობუსი ასე ხელი და რა ხდებაო, ბიჭებო, სიგნალები ჩაგვიარენ. Kortuşu mu diyor, tu ağır aşe sahopsiyor. O da tuvar takmıyor, çünkü zorsuz kaş seni kuyasın. Kağıma, kağıma şeve, tahta kortuşu da mülüm mala var gibi oluyor. Ay hoş yendim, canım da aldı gider kabiyi var. Oğlum abs, Rusev, Anatolida, Toliga zanine gitmedi. Ne yapacak et? Bizi süzdü diyor, Filistin o bizi et. Edudar ya, sen tamadis muhabir. Nasıl akıl? Არის ერთი ამბავი და ამგარა ეს ოჯახის უფროსი ვერც ჩვენ გვიცნო იმგენმა ვერც მოყოლმა ვერც დავხტურმა და წავიდა და წავიკითხა ჩვენი ავტობუსზე სულუკიცის ნაკრები სულუკიცის ქვედა აუზი შამევიდა დოდარისთან და მოხვია ხელი და არაფერი არ მიდაო მივხვდიო მე ვისახართ უყევო და როგონ თამა ხო როგონ თამა და წამიქციო მაგასო დედას უტირო შეგვეში ნახა შე. ძაქსია დუდარიამ თამადა მართლა მეერია, кай პურმალი გამოგადანა და ფეხბურთის მარშით გამოვაშია. მარშით. მარში, მარში. ჯაბა გვახდა სანოზი, ჯაბა იყო ასეთი. მართალი, ბაში მონიტორი კიდე ამბავს, რა. ნიკას მამა, მაგრამ ისეთი კაცი იყო, ამას არ იყადრებდა. მაგრამ იმას ეძინა. Magir o kamera bize şöyle kamera bize ama ben şöyle şu asmaşı bu gayrı. Azri yakar bu da. Azri yakar bu da.